მოგესალმებით, მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს ვისაუბრებ სისხლის საერთო ანალიზის შესახებ. რატო ამბობენ ხოლმე ექიმები, რომ აი ყოველ შემთხვევაში მოდი სისხლის საერთო ავიღოთ, ასე ამბობენ ხოლმე. რატო? ან რას გვეუბნება სისხლის საერთო ანალიზი და ან იქ ბევრი რაღაცები როა ჩამოწერილი, რა რას ნიშნავს? აი რომ ავხსნით, ყველაფერი ძალიან გამარტივდება. ანუ შეიძლება ადამიანი ფიქროს, რომ აუ რამდენი რაღაცა წერე, რას გავიგებ, მაგრამ ეგრე არ არის, ძალიან მარტივია და ძალიან ადვილად გასაგებია. ავხსნით ყველაფერს, მოკლედ. პირველი, რატო ამნიშნავს სისხლის საერთო? ერთი, რომ ზოგადი ჯანმრთელობის შესახებ გეუბნება ბევრს, ამიტომ. მეორე, რომ ანემიის შესახებ გეუბნება, ანუ სისხლის ნაკლებობის შესახებ გეუბნება. მესამე, თუ შინაგანი სისხლდენა, მაგაზეც გეუბნება ინფორმაციას და მაგიტომაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ხოლმე შინაგანი სისხლდენა ისე, რომ ადამიანი ვერ ხვდება, რომ სისხლდენა, შეიძლება კვირები გავიდეს ეს, რომ ადამიანს ხოლმე სისხლდენა ვერ მიხვდეს. გეუბნება ინფორმაციას ინფექციის შესახებ, ინფექცია არის თუ არა, იმასაც გეუბნება ბაქტერიულია თუ ვირუსულია ეს ინფექცია. რატო ამნიშნავენ? ხა შეიძლება ზოგადად ამას საერთოდ არ აღელვეს, ბაქტერიულია თუ ვირუსულია ინფექცია, ცუდად გრძნობს თავს და მორჩა, ხო? ეგრე არ არის, იმიტომ ამნიშნავენ, რომ მკურნალობა განსაზღვრება მაგის მიხედვით. ვირუსულ სხვა მკურნალობა ჭირდება და ბაქტერიულს ანტიბიოტიკი ჭირდება, ამიტომ ამნიშნავენ და ამაზეც გეუბნება სისხლის საერთო ანალიზი. სისხლის საერთო ანალიზი გეუბნება კიდე ასევე ზოგიერთ სიმსივნის შესახებ, განსაკუთრებით სისხლის სიმსივნეების შესახებ, ამიტომაც არის მნიშვნელოვანი და დავიწყოთ. აბა, პირველი წერია ხოლმე, როგორც წესი, სისხლის თეთრი უჯრედები, ან ლეიკოციტები წერია, white blood cells, VBC, ესე წერია, W, B და C. ხო, აი ეს სისხლის თეთრი უჯრედები დაახლოებით რო წარმოიდგინოთ, აი როგორ ჯარისკაცები რო ებრძვიან შემოსულ მტრებს. მტრები ვინ არიან? ვირუსები, ბაქტერიები, პარაზიტები. და მაგათ ებრძვიან აი ეს სისხლის თეთრი უჯრედები. ეგ არის პირველი მაჩვენებელი, რაც წერია ხოლმე როგორც წესი სისხლის ანალიზში. და რას ნიშნავს? თუ მაღალია, ანუ სისხლის თეთრი უჯრედები, ანუ ლეიკოციტები თუ მაღალია, ეგ არის ინფექციის ნიშანი. ან ლეიკოციტები მაღალი ნიშნავს, რომ ინფექცია აქვს ადამიანს, ან გრიპი გაცება თუ გაქვს, ლეიკოციტები გეხმა მაღალი. ზოგ შემთხვევაში, თუ მსუბუქად მიდის, არც არაფერი არ იქნება, მაგრამ თუ ცოტა სერიოზულად მიდის და სიცხეები აქვს ადამიანს, ლეიკოციტები იქნება მაღალი. თუ ძალიან მძიმედ მიდის, პირიქით შეიძლება დაბალი იყოს. რატო? იმიტომ რომ ძალიან მარტივი ლოგიკაა, რომ თუ ძალიან ძლიერი მტერია, შენ ჯარისკაცები დაიხოცებიან და სამ ახალ ჯარისკაცს სამ ახალ ჯარს გაწურთნი, ხო, აჯარი აღარ გეყოლება. ზუსტად ეგ ლოგიკაა აქაც, რომ თუ ძალიან ძლიერია ინფექცია, მაშინ შეიძლება დახოცოს ეს ყველა ლეიკოციტი და ძალიან ცოტა ლეიკოციტი დაგრჩეს. ამიტომ ძალიან ძლიერმა ინფექციამ პირიქით დაბალი ლეიკოციტები იცის, საშუალო ინფექცია მაღალი ლეიკოციტებიც, იმიტომ რომ თუ ისეთი მტერი შემოგესია, რომელსაც დაამარცხებ, რას იზავ? შენ ჯარს გამოიყვან გარეთ, ხო? ან სისხლში შემოვა ეს ჯარი და აიწევს ლეიკოციტები. მაგრამ თუ ისეთი ძლიერია მტერი, რომ მთელი შენი ჯარი შეეწირება ამას, მაშინ პირიქით დაბალი ლეიკოციტები იქნება, ან ჯარი გაგინადგურდება. აი ეს არის მთელი ამბავი სისხლის თეთრ უჯრედებზე, ძირითადი პრინციპი, რაც უნდა იცოდეთ. თუ ასევე დაბალია სისხლის თეთრი უჯრედები, შეიძლება იყოს სიმსივნეები, ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს ავტოიმუნური დაავადებები, შედარებით იშვიათია ეგენი. ძირითადად არის ხოლმე მაღალი არის ინფექცია, დაბალი არის ძალიან ძლიერი ინფექცია. ძირითადად ეს ორია ხოლმე. შუაში არის კიდე სხვა რაღაცები, რაც გითხარით. სისხლის წითელი უჯრედები, ანუ ერითროციტები, RBC, ანუ RBC ეს წერია ხოლმე. აი ეს ძირითადად. რას ნიშნავს ახლა სისხლის წითელი უჯრედები? აი ესენია სისხლის წითელი უჯრედები, ანუ ერითროციტები. თუ დაბალია ანემია, თუ მაღალია, შეიძლება უბრალოდ იყოს დეჰიდრატაცია, შეიძლება გულის დაავადება, შეიძლება პოლიციტემია ვერა იყოს. ძირითადად არის, როცა მაღალია, უბრალოდ დეჰიდრატაცია, ანუ ადამიანი არ სვამს საკმარის რაოდენობით წყალს და ამიტომ რო აიღებენ სისხლის ანალიზს, ეს წითელი უჯრედები ბევრი ჩანს და ეს მატყუა რა სინამდვილეში, ანუ ეს ნამდვილად ბევრი კი არ არის, არამედ ბევრ წყალს არ სვავს ეს ადამიანი და ბევრი ჩანს. ამიტომ ყველაზე ხშირი მიზეზი ეგ არის ხოლმე. თუ ცოტა, ყველაზე ხშირი მიზეზი არის ანემია. შეიძლება იყოს სისხლის დაკარგვაც, შეიძლება იყოს ძვლის ტვინის პრობლემები და დაავადებები, მაგრამ ყველაზე ხშირი ანემია ხოლმე, ანუ RBC, ანუ წითელი უჯრედები, ანუ ერითროციტები, მეორე წერია ხოლმე როგორც წესი სისხლის საერთო ანალიზში. თუ ერითროციტები არის დაბალი, როგორც წესი ანემიის ნიშანია.
ეხლა ჰემოგლობინი არის მესამე როგორც წესი, ჰემოგლობინი წერია ხოლმე. აი ჰემოგლობინი არის ეს ერითროციტებში, აი ეს 4 ცალი რაღაცა როა, ეგ არის ჰემოგლობინი. ეს ჰემოგლობინი არის ამაზე ემაგრება რკინა და ემაგრება ჟანგბადი და აი ამ ჰემოგლობინს დააქვს მოკლედ ჟანგბადი ჩვენ ორგანიზმში. ამიტომ ჰემოგლობინი მნიშვნელოვანი. ოღონდ ჰემოგლობინიც თუ დაბალი ანემია, როგორც ერითროციტების შემთხვევაში, თუ მაღალია ზუსტად იგივე შეიძლება იყოს, პოლიციტემია იყოს, შეიძლება იყოს ადამიანი უბრალოდ ნაკლებ წყალს ვავდეს, ეგეც შესაძლებელია, გულის დაავადება ქონდეს, ესეც შესაძლებელია. ანუ დაბალი ჰემოგლობინი ისევ ნიშნავს ანემიას და აქვე იტყვის ადამიანი ხო, რომ აი რაში მჭირდება ჰემოგლობინი, რატო მეუბნები საერთოდ, რატო სულები ხარენ, რატო ჩაწერეს იქ ხო? მაშინ როცა თუ კი ეს ერითროციტებიც, დაბალი ერითროციტის ანემია, დაბალი ჰემოგლობინის ანემია, მაშინ რატო, საერთოდ რა საჭიროა ეს ორი სათაურიო, ხო? ანუ ზუსტად ეგ არის. და საჭიროა. ეხა გეტყვით რატოა საჭირო? აი ორივეს კომბინაცია გვაძლევს ინფორმაციას, როგორი ანემია გვაქვს, რისგან გამოწვეული ანემია გვაქვს. ანემია რა არის? ანემია არის ზოგადად განმარტებით არის სისხლის წითელი უჯრედების ნაკლებობა. მაგრამ რითია გამოწვეული ეს? აი ამაზე გვსემს პასუხს ორივეს ერთად მაშინებელს თუ გავიაზრებთ. მაგალითად, სისხლის წითელი უჯრედები თუ არის დაბალი და ჰემოგლობინიც არის დაბალი, ორივე თანაბრად დაბალი თუ არის, შეიძლება იყოს სისხლდენა. ანუ სისხლ კარგავს ადამიანს, მაგალითად კუჭნაწლავის სისტემიდან შეიძლება კარგავს ადამიანს სისხლს, აქვს სისხლდენა, შინაგანი სისხლდენა, ვერგებულობენ რაცა, ანუ ისეთ ბევრ სისხლს არ კარგავს, რა ხა ადამიანი კი არ მოკვდება მაგითი, მაგრამ იმდენად ბევრს კარგავს, რომ ადამიანი ცუდად არის, ხო? და თუ კი ორივე თანაბრად დაწეულია, ეს არის სისხლდენა. ეს შეიძლება იყოს ასევე სხვა ქრონიკული დაავადებების დროს, შეიძლება იყოს თირკმელების პრობლემების დროს, თირკმის ქრონიკული დაავადების დროს. ორივე ერთად თანაბრად თუა დაწეული. მაგრამ თუ მაგალითად ერითროციტები არის ნორმაში, ანუ ცოტათ დაწეულია, მაგალითად ჰემოგლობინი ძალიან დაწეულია, დისპროპორციულად დაწეულია ჰემოგლობინი, მაშინ ეს არის რკინის დეფიციტი. ანუ უყურეთ, თუ ერითროციტები ნორმაშია ან ცოტა დაწეულია და ჰემოგლობინი ძალიან დაწეულია, ჰემოგლობინი ძალიან დაბალი გაქვს, ექიმები როგორია? პირველი რაც უნდა მოგივიდეს თავში, ეს არის რკინის დეფიციტი გაქვს, იმიტომ რომ ჰემოგლობინი თუ ძალიან დაბალია, დისპროპორციულად დაბალია, ესე იგი რკინის დეფიციტი აქვს ადამიანს და რკინის პრეპარატი უნდა მიიღოს. ამაზე გვეუბნება, რკინის დეფიციტით გამოწვეული ანემია აქვს ადამიანს. ეხლა მესამე ვარიანტი ვნახოთ. თუ ერითროციტები მაღალია, ერითროციტები დაბალია უბრალოდ და ჰემოგლობინია მაღალი, ან წერან პირიქით ვთქვით, რომ ანუ ერითროციტები ნორმაშია და ჰემოგლობინი არის ძალიან დაბალი, ეგ რკინის დეფიციტით გამოწვეული ანემია და რკინა უნდა მიიღოს ადამიანს. ანუ მკურნალობას გვეუბნება პირდაპირ და მაგიტოა მნიშვნელოვანი. მაგრამ თუ ერითროციტები არის დაბალი, მაგრამ ჰემოგლობინი მაღალია, მაშინ გვაქვს მაკროციტული ანემია და ეს ანემია გამოწვეულია ვიტამინი B12-ის დეფიციტით, ან ფოლიუმის დეფიციტით. ამიტომ მნიშვნელოვანია, აქაც პირდაპირ გეუბნება, რომ მაკროციტული ანემია გაქვს თუ ერითროციტები ცოტაა, მაგრამ ჰემოგლობინი ბევრია, ესე იგი მაკროციტული ანემია გაქვს. და ესე იგი B12-ის დეფიციტია და აქ ექიმი მიხვდება ხო, რომ თქვენც მიხვდებით, რომ რკინა კი არ უნდა დალიო. იმიტომ რომ რკინის პრობლემა არა მაქვს, მე ჰემოგლობინი ბევრი მაქვს. მე მჭირდება B12, ან ფოლიუმი მჭირდება, იმიტომ რომ ერითროციტები მაქვს ცოტა. შემდეგი მაჩვენებელი არის ჰემატოკრიტი. ჰემატოკრიტი პროცენტებში წერია ხოლმე და ეგ რას გვეუბნება ახლა? აი ჰემატოკრიტი გვეუბნება სისხლი, ხო, აი რაც არ მოგინენია სისხლი, თხევადი რაც არა სისხლი. მაგათში რამდენი ყრია ეს წითელი უჯრედები? აი ეს წითელი უჯრედები მართლა ესე ყრია სისხლში და იმიტომ ხედავთ ჩვენ წითლად. და ეს რამდენი ცალი ყრია? ბევრი ყრია თუ ცოტა ყრია? მაგას გეუბნება ჰემატოკრიტი. თუ ბევრია, ჰემატოკრიტი მაღალია. თუ ცოტა, ჰემატოკრიტი დაბალი. ანუ ეს წითელი უჯრედები სისხლში თუ ბევრია, ან პროცენტს ფარდობას თვლის, ანუ სისხლის წითელი უჯრედები შეფარდებული სისხლის მასასთან, ეგ არის ჰემატოკრიტი, მაგას თვლის. და ანუ თუ ბევრია წითელი უჯრედები, მაშინ
ეს შეიძლება იყოს მართლა უბრალოდ ცოტა წყასვლა ადამიან და ვინაიდან ცოტა სითხეა, ცოტა სითხეში ბევრი ჩანს, ეს რაც ყრია წითელი უჯრედები და ამის გამო შეიძლება იყოს ჰემატოკრიტი მომატებული, შეიძლება იყოს პოლიციტემია, ანუ უბრალოდ მართლა ბევრ წითელ უჯრედებს აწარმოებს ორგანიზმი და მაგის გამო იყოს პოლიციტემია ვერა მაგალითად. ხო, რა შეიძლება დაბალი ჰემატოკრიტი, ესეც გეუბნება რომ ანემია ან სისხლს კარგავს ეს ადამიანი, მაგას გეუბნება. ანუ თუ კი ერთროციტები ცოტა სითხე ბევრია, გეუბნება რომ ეს ადამიანი სისხლს კარგავს, იმიტომ რომ სისხლი იკარგება, წყალს აღიდგენს შედარებით ადვილად, იმიტომ რომ წყალი დალია ამ ადამიანმა შეიძლება, მაგრამ ერთროციტებს ხო უცებ ვერ აღიდგენს, ამიტომ ერთროციტები ცოტაა, წითელი უჯრედები ცოტაა, მაგრამ წყალი ბევრია, ესე იგი სისხლს კარგავს ეს ადამიანი. ანუ ჰემატოკრიტი ძალიან მარტივად გეუბნება, ის მარჩელობა რო არ დაიწყო იქით ჰემატოკრიტის დახედავ და უცებ ოპ, ჰემატოკრიტი თუ დაწევდა, ო, სისხლდენ ხო არ არის, ან ანემია ხო არ არის, ამიტომ უცებ გეუბნება ჰემატოკრიტი მაგას. შემდეგი, მეხუთე არის ხოლმე მინ კორპუსკულარ ვოლუმ, ანუ MCV, ესე ქვია ხოლმე, და ეხა ეგ რა არის? აუ, ეხა კიდე ვიტყვი იმას, რომ დამდეს ბრალი, რომ შენო ინგლისურიდან აქართულებო, აქ გეტყვით მაგას კიდე ერთხელ რა, რომ ანუ არ მინდა რომ რაღაცა ისე იფიქროთ, რომ ვაქართულებ ვიღაცის ნათქვამს, არა, რაც მიწერია ინგლისურად, ჩემი დაწერილებია, ესენი უბრალოდ ინგლისურ ენოვანი არქივისთვის ვაკეთებ ხოლმე პირველ რიგში და მერე ქართულად ვაკეთებ, იმიტომ რომ ანუ ქართულად ამების გაქართულებას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ქართულად ყველაფერს დეტალურად ვამბობ ისედაც, ანუ ვინც მოისმენს, გაიგებს და ინგლისურისთვის კიდე მეტი ვიზუალიზაცია ჭირდება ხოლმე, ვიდრე თუნდაც იმიტომ რომ ჩემი ინგლისური არ არის ისე ინგლისური როგორც უნდა იყოს და მაგიტო და ანუ ეს ინგლისურიც ჩემი გაკეთებულია იმის თქმა მინდა და ანუ არ არის ეს ისა ვიღაცის ნაწერები არა მაქვს მე გადმოქართულებული ეგ იცოდეთ ხო ეხლა ეს MVC რას ნიშნავს ანუ ეს მინ კორპუსკულარ ვოლუმ რას ნიშნავს ამეთი საზღვრად ერითროციტები ანუ სისხლის წითელი უჯრედები დიდია თუ პატარა ა თუ დიდია, ამას ქვია მაკროციტული, თუ საშუალოა ნორმოციტული და თუ პატარა მიკროციტული ქვია და ეხლა რაში გვჭირდება, რაში რატო უნდა გვჭირდება საერთოდ დიდია, პატარა არა, რას ქვია ხო? ან რატო? აი, თუ დიდია, დიდი წითელი უჯრედები გვაქვს სისხლში. ეს ნიშნავს, რომ აი B12-ის დეფიციტი გვაქვს მაგალითად, ფოლიუმის მჟავის დეფიციტი გვაქვს მაგალითად. თუ ნორმალურია და მაინც ანემია გვაქვს, მაშინ იტყვი რომ ვა ეს ადამიანი სისხლს კარგავს, ამ ადამიანს სისხლდენა აქვს მაგალითად, ხო? თუ პატარა და ერთროციტები ცოტა გვაქვს და პატარა, ანუ მიკროციტული თუა, მაშინ იტყვი რომ ვა ეს არის რკინა დეფიციტური ანემია, რკინის დეფიციტი გვაქვს. ანუ ეს ზომები გვეხმარება იმაში, მიზეზი განსაზღვროთ, საიდან მოდის ეს ანემია. ეხლა მეექვსე თრომბოციტები არის ხოლმე. თრომბოციტები platelets წერია ხოლმე და დაბალი თრომბოციტები რა არის? დაბალი თრომბოციტები იწვევს სისხლდენას. ანუ სისხლდენის რისკი აქვს ადამიანს. თუ თრომბოციტები ცოტა აქვს, აი პატარა რაღაცაზე გაეკაწ ისე სისხლჩაქცევები ექნება, ცოტა ხელი მოუხდება რამე სისხლჩაქცევები ექნება. ან სისხლდენის რისკი ექნება ამ ადამიანს. ანუ ეს გვეუბნება ამ სისხლდენის რისკზე და ცოტა თრომბოციტები ისის ხოლმე ავტოიმუნურმა დაავადებებმა მაგალითად სისტემურმა წითელმა გლურამ, იცის იდიოპათიურმა თრომბოციტოპენიურმა პურპურამ, იცის სხვა სხვა დაავადებებმა და ბევრი თრომბოციტები რატო ასაშიში, იმიტომ რომ შეიძლება ამ ადამიანს დაემართოს თრომბი, თრომბი კიდე არის ეს ინფარქტი, თრომბი არის ინსულტი, ძირითადი მექანიზმები ორივე შემთხვევაში თრომბის წარმოქმნა და ხო, და რატო არის მნიშვნელოვანი ეს მაღალი თრომბოციტები? იმიტომ რომ შეიძლება ამ ადამიანს ინფექცია აქვს და ინფექცია ზრდის თრომბის რისკს. ანემია ზრდის თრომბის რისკს. ზოგიერთი სიმსივნე ზრდის თრომბოციტების წარმოებას. რევმატოიდული ართრიტი ზრდის თრომბოციტების წარმოებას. ანუ ესენი გვეუბნება, რომ ვა, თრომბოციტები ბევრია, ესე იგი რაღაცაშია საქმე. ამ ადამიანს შეიძლება ართრიტი აქვს, რევმატოიდული ართრიტი, ან ანემია აქვს, ან შეიძლება ინფექცია აქვს რაღაცა, ინფექცია ზრდის თრომბოციტების რაოდენობას. ან სიმსივნე აქვს, ზოგ შემთხვევაში სიმსივნემაც შეიძლება, მაგრამ ანუ ხშირად სიმსივნეზე არ იფიქროთ ხოლმე, იმიტომ რომ სიმსივნე
არ არის ისეთი ხშირი, ამიტომ როცა ზოგადად Google-შიც რო კითხულობთ, რომ აი სიმსივნე მიცის ის, კი, შეიძლება რა თქმა უნდა იცის, მაგრამ კლასიკურ შემთხვევებში სიმსივნეების წილი ძალიან ცოტაა ხოლმე, ანუ უმეტესობად 100 ის რო აიღო, 100 სისხლის საერთო ანალიზი რო აიღო, იქიდან ერთი ან იქნება, ან არა სიმსივნე, ანუ 99-ზე მეტი ბევრ შემთხვევაში არის ისეთი ანალიზი, სადაც სიმსივნე არ არის, ასე რომ ანუ სიმსივნეს არ უნდა მიახტე, იმის თქმა მინდა ფიქრით პირველი, იმიტომ რომ ადამიანს ეშინია ყოველთვის სიმსივნეების. და მე ქვემოთ არის ხოლმე ჩამოთვლილი ეს პროცენტები რო წერია და აი ეს ამას ქვია სისხლის თეთრი უჯრედების დიფერენციალები და ეს პროცენტები და მე ძიეზი პროცენტი და ეგენი მაგებს რო დახედოთ მაგასაც ძალიან მარტივად გეტყვით როგორ არის ხუთი სახის გვაქვს სულ ეგეთი და ჩამოწიქციკებულია ხოლმე ნეიტროფილები, ნეიტროფილები საერთო და ნეიტროფილები პროცენტული, ან პროცენტი და ძიეზის ნიშანი ვიწერია ხოლმე. მერე ლიმფოციტები, ეოზინოფილები, მონოციტები და ბაზოფილები, ანუ ეს ხუთი წერია. და ახლა გეტყვით რა აი რატო ვაქცევთ ყურადღებას საერთოდ მაგებს, ხო? აი ნეიტროფილები, აი ეს ნეიტროფილები არის ესენი, აი ესა, ეს ნეიტროფილია, ეს ნეიტროფილია. ან თუ სამ ინფექცია შემოიჭრება, ეგრევე ეს ნეიტროფილი მიდის, ეს არის ვაშკაცი, რაინდი და ეგრევე ეტაკება პირდაპირ ამ ბაქტერიას. ანუ ნეიტროფილები ეტაკება ბაქტერიას. ან ბაქტერიული ინფექცია თუ გვაქვს, ნეიტროფილები ესხმის თავს ბაქტერიას. ამიტომ თუ ნეიტროფილებმა მოიმატა, რა გვექნება? ბაქტერიული ინფექცია გვექნება. რატო ამნიშნულოვანი ეს? მაგალითად ადამიანი გაცილებული და ახველებს, ხო? და ვა ახველებს და თან სიცხე აქვს და არ გაზდის უბრალოდ არის ძალიან და არ გაზდის ეს სიცხეები, ხო? და შეიძლება იფიქრო, რომ ვა ეს გრიპი არ აუშავს გავლის თავისით, მაგრამ არ გაზდის. გაიკეთებს სისხლის ანალიზის ნეიტროფილები მაღალია, ვა. მე იფიქრებ, ვა ეს ბაქტერიული ინფექცია. ბაქტერიული ინფექცია თუა თავისით რა თქმა უნდა არ გავა, მით უმეტეს თუ ცოტა ვთქვათ 50 წელს აცილებულია ეს ადამიანი, ვა ბაქტერიული ფილტვის სანთება აქ ამ ადამიანს ანტიბიოტიკი უნდა. ამიტომ გვეუბნება ჩვენ ამას. ნეიტროფილები გვეუბნება რომ ბაქტერიული ინფექცია არა ვირუსული ინფექცია რომელიც თავისით გაივლის მაგალითად. არამედ ბაქტერიული ინფექცია რომელიც მრავალ შემთხვევაში თავისით ვერ გაივლის. ამიტომ მნიშვნელოვანია ნეიტროფილები, ან მაღალი ნეიტროფილები ნიშნავს ბაქტერიულ ინფექციას. ოღონდ აი ეს პროცენტებმა შეიძლება დაგამნიოთ, იმიტომ რომ პროცენტი აი თუ ცოტა მომატებული და საერთო ნეიტროფილი თუ არ არის მომატებული, შეიძლება ეს ინფექციას ნიშნავს, მაგრამ შეიძლება იმასაც ნიშნავდეს, რომ ზოგადად უბრალოდ ცოტა დაწეული იყოს ლეიკოციტების საერთო რაოდენობა და ნეიტროფილების პროცენტი გამოჩნდეს მაღალი. ანუ ზოგადად აი ამ ხუთივეში რა წილი აქვს ნეიტროფილებს, აი ამ ხუთივეში რაც გითხარით, ნეიტროფილი, ლიმფოციტი, ეოზინოფილები, მონოციტები, ბაზოფილები, მაგათ შორის რა წილი აქვს, მაგას ითვლის პროცენტები. ამიტომ პროცენტები კარგია, უფრო ფაქიზად ცირეცვლებასაც ხვდება პროცენტები, მაგრამ ზოგადად უფრო დიდ სურათში თუ შევხედავთ ხოლმე საერთო ან ძიეზით რაც წერია, ის უფრო ინფორმატიულია ხოლმე, აი იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში ეს პროცენტები მატყუარაა ხოლმე, მაგის თქმა მინდა. ლიმფოციტები ახლა. ლიმფოციტები რა არის? აი ნეიტროფილებზე ხო თქვით, რომ სადაც დაინახავენ საინახავენ ბაქტერიებს იქ გარბიან და ლიმფოციტები პასუხისმგებლები არიან ვირუსებთან ბრძოლაზე. ანუ ნეიტროფილები არიან ბაქტერიებთან ბრძოლაზე პასუხისმგებლები, ლიმფოციტები არიან ვირუსებთან ბრძოლაზე. ეგ არის სხვაობა. აი ნახეთ ესეთი სხვანაირად გამოიყურება ლიმფოციტი. არ გავს იმას ნეიტროფილს. აი ნეიტროფილი ესე გამოიყურება. ნეიტროფილი უფრო რაღაცა ისინი დიდი ისინი აქვს ბირთვები, ხო? და ეს ლიმფოციტი სხვანაირად გამოიყურება და ლიმფოციტი ვირუსებს ებრძვის მოკლედ. ლიმფოციტების ნუ სხვა სახეობის არსებობს, ისინი ზოგი პირდაპირ უკავშირდება მაგალითად ვირუსს, ზოგი ანტისხეულებს წარმოქმნის და ამ შემდეგ ანუ ბევრი ფუნქციები აქვს ლიმფოციტებს, მაგრამ თავარი აზრი ის არის რომ ვირუსებს ებრძვიან. ანუ ლიმფოციტები თუ მომატებულია, რა იქნება ადამიანს ვირუსული ინფექცია ექნება და თითქმის ნებისმიერმა ვირუსულმა ინფექციამ დაწყებული გრიპი და გაცებით და დამთავრებული ქრონიკული ვირუსული ინფექციები, თქვათ როგორც არის ჰეპატიტები, მაგით შეიძლება გამოიწვიოს ლიმფოციტების მომატება. ან ლიმფოციტები თუ ამომატებული ვირუსული ინფექციაზე ფიქრობთ. შემდეგი არის მონოციტები. ახლა მონოციტების ეს რაღაცა დიდია, ესეთი, აი ესეთებია მონოციტები. ესენი მონოციტები. ესეც მონოციტია რა. და ესეც კაი იმენა ის არის, მებრძოლია ძალიან მაგარი.
ეს როგორია ხა გოჭივითა რა ანუ სა მივა ბაქტერია დაინახა შეჭამა დაინახა შეჭამა ნუ გარდაიქმნა მაკროფაგად ქსოვილში რო გადავიქ მაკროფაგად გარდაიქმნება და აი ეგეთია ზუსტად როგორც წარმოგიდგენიათ აი ესეთი დიდი ღორმუცელა მოკლედ თუ დაინახოს ბაქტერია შეჭამს დაინახავს რომ მაგალითად ბრძოლის უძე დაეცა ჯარისკაცი სხვა უჯრედი და მკვდარია ან უჯრედის ნაფხვენები ასე შეჭამს დაინახა შეჭამს. ანუ რეალურად ეს არის კაი დამლაგებელი ვით არის რა, რომ თუ ნახა ბაქტერია იმასაც შეჭამს, მაგრამ თუ ნახა რომ რაღაცა ეს არის მოსაწმენდია იქაურობა და რაღაც გდია, ცუდი რაღაცა გდია, იმასაც შეჭამს. ეგ არის მონოციტები. ამიტომ ესე იგი მონოციტები თუ მომატებულია, რაზე შეიძლება ვიფიქროთ? ვიფიქროთ ბრძოლის ველებზე. სად არის ბრძოლის ველი? სად იქნება რომელსაც ჭირდება მოვლა და ჭირდება რომ შეჭამ დაალაგო. ჭირდება ერთი თუ არის ქრონიკული ინფექცია და ქრონიკული ინფექციებია მაგალითად ტუბერკულოზი. მონოციტები მონოტებულია ტუბერკულოზის დროს, იმიტომ რომ ტუბერკულოზი არის დიდი ხანი წლები, ზოგჯერ თვეები მაინც, კვირები მაინც და სუ ბრძოლის ველია, ებრძვის იქ ორგანიზმი ტუბერკულოზის ბაქტერიას ებრძვის და მონოციტების იმატებს, იმიტომ რომ მეტი და მეტი მონოციტია საჭირო, იმიტომ რომ მეტ ადგილს ჭირდება იქ მოლაგება. ამიტომ მონოციტების რაოდენობა იმატებს ქრონიკული ინფექციების დროს. ასევე სოკოვანი ინფექციების დროს იმატებს, ასევე ავტოიმუნური დაავადებების დროს იმატებს. რატო იმატებს? იმიტომ რომ ეს ავტოიმუნური დაავადება ორგანიზმის საკუთარ ქსოვილს ესხმის თავს და ხო აზიანებს იქ და იმდენი რაღაცა დაზიანებული და იმ დაზიანებას ჭირდება კიდე მილაგება მაგიტომაც. და როცა ინფექციის შემდეგ ხდება აღდგენა, აღდგენითი პერიოდი როცა, მაგ დროსაც მომატებულია ის მონოციტები, მაგალითად აი გაცივდა ადამიანი, გავარა გაციებამ, უკვე კარგად არის, მაგრამ იქო ისევ ჭირდება მილაგება იმ ადგილებს ბრძოლის ველებს, სადაც იბრძოდნენ იმუნური უჯრედები ვირუსებთან ან ბაქტერიებთან, ამიტომ მონოციტები მოიმატებს, იმიტომ რომ დაიწყებს ის დალაგებას. ეხლა ეოზინოფილები, ეოზინოფილები თუ მომატებულია, ეგ არის პარაზიტებს ებრძვის მოკლედ, ან ჭიები თუ აქვს ადამიანს, ეოზინოფილები მოიმატებს. ასთმა თუ აქვს ადამიანს, ან ალერგიული თუ ადამიანი, ეოზინოფილები მოიმატებს. და ან მარტივია ეოზინოფილები, ყველაზე მარტივია ეოზინოფილები, ალერგია, ეოზინოფილები, ალერგია შეკლია და იმახსოვრო ასთმა, ალერგია, ეოზინოფილები, ესე. ან პარაზიტები, ხო. და ბაზოფილები, ახლა ბაზოფილები ის დიდი არაფერია, რაღაცა არა ისე ძალიან რომანტიული ფუნქცია არ აქვს, უბრალოდ სადაც მივა სისხლის მიდინებას გაზრდის იქ და ანთებას გააძლიერებს, დაახლოებით ეგეთ რაღაცას აკეთებს და ალერგიების დროს არის ხოლმე, ზოგიერთ შემთხვევაში, იშვიათ შემთხვევებში, შედარებით ქრონიკული სიმსივნეების დროსაც შეიძლება მომატებულია და ალერგიის დროს, აი ესე გამოიყურება ცოტა ბრიყულად ბაზოფილი. ხო, ეს არის ბაზოფილები. აი ეს იყო რისი თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ კითხვები გექნებათ მოკლედ დამწერეთ ხოლმე კომენტარებში, მე ვეცდები რომ ვპასხო. ყველას ვერ ვპასხობ და მაგის გამო არ გეწყინოთ, იმიტომ რომ ვცდილობ, მაგრამ ჩემი დრო შეზღუდულია, როგორც ნებისმიერი მოკვდავის, ასე რომ რასაც ვერ მოახერხებ ამის ბოდიშს გიხდით, რასაც ნახავ ხოლმე იმას ვპასხებ. ხო, მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ. ხო, თუ მოგწონთ ჩემ ვიდეოები და თუ ეს შემორჩებით ხოლმე და ვინც უსმენთ და თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ან ჩემთვის სოლიდარობა გამოხატოთ, რომ ან დალაიქოთ, ან გამოწეროთ არხი, ან დააკომენტაროთ, ან გააშეაროთ, ანუ რაღაცა აქტიობა ჩაიდინოთ არხზე, ეს ძალიან დამეხმარება. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენით, მადლობა რომ გაინტერესებთ.